გამარჯობა. დაფიქრებულ ხართ, რა შეიძლება მოხდეს, როცა ორი ძმა იცით ერთ ჩვეულებრივ თოვლიან დილას ტყეში შეშის მოსატანად მიდის. ერთი შეხედვით თითქოს არაფერი ისეთი, ხო? მაგრამ აი ეს ამბავი, რომელიც ერთი ძალიან უბრალო დავალებით იწყება, მალევე გადაიქცევა სიმტკიცის, ძმობისა და რაც მთავარია, ადამიანურობის დაუვიწყარ გაკვეთილად. ყველაფერი იწყება სწორედ ამ ერთი სიტყვით. და ეს, იცით, არ არის უბრალოდ ძახილი. ეს არის მოლოდნელი თავგადასავლის დასაწყისი, თითქოს მოქმედებისკენ მოწოდება იმ თოვლიან დილას, როცა უფროსი ძმა ჭიჭო თავის უმცროს ძმას ელგუჯას აღვიძებს. მოდით ერთად გავყვეთ ამ მოგზაურობას და ვნახოთ, როგორ ავლენს ყოველი ნაბიჯი, ყოველი სირთულე და მოულოდნელი შეხვედრა რაღაც სრულიად ახალს სიმტკიცესა და ზოგადად ადამიანურ ბუნებაზე. მზად ხართ? მაშინ დავიწყოთ. ჩვენი ამბის პირველი ეტაპი იწყება ზუსტად მაშინ, როდესაც პირველი თოვლი ჩვეულ ცხოვრებას ცვლის და ამ ორ ძმას ახალი გამოწვევის წინაშე აყენებს. ეს არის მომენტი, როდესაც კომფორტის ზონიდან უნდა გახვიდე. აი პირველივე წუთებიდანვე ჩანს, როგორი სხვადასხვანაირები არიან ეს ძმები. ჭიჭო, უფროსი, უფრო რეალისტია. ხვდებით, საქმეზე ფიქრობს, ამინძე ნერვიულობს. ელგუჯაკი, უმცროსი, სულ სხვაგანაა. ბავშვური აღფრთოვანებით ხვდება ამ თოლს, თამაშობს, ფიფქებს ენას უშვერს. და ითით, სწორედ ეს კონტრასტი, ეს დინამიკა გაჰყვებათ მათ მთელი ამ თავგადასავლის განმავლობაში. და აი ამ დროს ჩნდება დედის ხმა. სიყვარულითა და მზრუნველობით სავსე გაფრთხილება. ის თითქოს სახლის უსაფრთხოებას და კომფორტს განასახიერებს, რომლის დატოვებასაც ძმები აპირებენ. მისი სიტყვები სრული კონტრასტია ბიჭების ამბიციასთან. ხო და დედის თხოვნის მიუხედავად ბიჭები მაინც თავისას ცდილობენ. უნდა დაამტკიცონ, რომ უკვე დიდები არიან და ასეთ საქმეს თავს დამოუკიდებლად გაართმევენ. და სწორედ ეს გადაწყვეტილება ამზადებს ნიადაგს მათი სახიფათო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი მოგზაურობისთვის. და აი ისინიც გზას ადგებიან, ტოვებენ სოფლის უსაფრთხო გარემოს და შედიან ველურ გამოწვევებით სავსე სამყაროში. სოფლიდან გასვლის სცენა ძალიან მნიშვნელოვანია, იცით? ის გვიჩვენებს იმ თბილ ადამიანურ კავშირებს, რომელსაც ბიჭები უკან იტოვებენ. მეზობლების ხუმრობები, მოხუცის დახმარება, ეს ყველაფერი ის საზოგადოებაა, რომლის ნაწილიც არიან, მაგრამ ახლა მათ მარტო ტყის იზოლაციაში უწევთ ყოფნა. ტყეში შესვლისთანავე თამაში სრულდება. ჭიჭო ხვდება, რომ ეს აღარ არის უბრალო გასეირნება. ის პირველად მიდის ტყეში მამა-პაპურად, როგორც ამბობენ, ანუ როგორც ზრდასრული კაცი. და ამასთან ერთად მოდის უდიდესი პასუხისმგებლობა, არა მხოლოდ საკუთარ თავზე, არამედ მის უმცროს ძმაზეც. ახლა ვიწყებთ იმ ნაწილს, სადაც ბიჭები პირისპირ ვხვდებიან რეალურ სირთულეებს. აქ შეიძლება ითქვას, ტყე ხდება მთავარი მოქმედი პირი, ერთდროულად მათი მოწინააღმდეგე და ამავდროულად მასწავლებელიც. წარმოიდგინეთ, მათი შრომა რამხელა იყო. ეს არ იყო უბრალოდ შეშის მოჭრა. მათ უწევდათ თოლთან ბრძოლა, გაყინული ფოლადივით მაგარი ხეების ჭრა და მერე ამ მძიმე მორების თრევა. და რა პარადოქსია, არა? სწორედ ეს დამქანცველი შრომა ათბობდა მათ და ეხმარებოდა სიცივის დაძლევაში. მაგრამ იცით, გადამწყვეტი აქ მხოლოდ ფიზიკური ძალა არ ყოფილა. ეს იყო ფსიქოლოგია. მათ ერთმანეთის რცხვენოდათ დანებება. სწორედ ეს ძმური კავშირი და ერთმანეთის წინაშე პასუხისმგებლობის გრძნობა აიძულებდათ, რომ გაეგრძელებინათ ბრძოლა, მაშინაც კი, როცა ყველაფერი მათ წინააღმდეგ იყო. და როგორც კი მოეჩვენათ, რომ რთული ნაწილი უკან დარჩა, ბახ! ახალი გამოწვევა იჩენს თავს. როგორ უნდა დატვირთონ სწორად ურემი, რომლის შესავსებადაც ამდენი იწვალეს. ფიზიკური დაბრკოლება ძალიან მალე ემოციურ კონფლიქტში გადადის. ურმის არასწორი დატვირთვა და მერე გაწყვეტილი ღვედი ამან ჭიჭოს მოთმინებას სულ დააკარგვინა. მისი იმედგაცრუება იზრდება და ეს უკვე მათ ურთიერთობაზეც აისახება. მაგრამ სწორედ ამ დროს დგება გარდამტეხი მომენტი. ჭიჭო ამჩნევს, რომ თავისი სიბრაზით უმცროს ძმას ელგუჯას გული ატკინა. ელგუჯას ცრემლები მისთვის ყველაფერზე მძიმე აღმოჩნდა. ის მაშინვე ხვდება თავის შეცდომას და ცდილობს ვითარება გამოასწოროს. ეს ფრაზა ფაქტობრივად მისი შერბილებული ტონისა და ზრუნვის გამოხატულებაა. აი ეს კითხვა ამზადებს ნიადაგს ისტორიის კულმინაციისთვის. როდესაც გონია, რომ ყველაზე რთული უკვე გადალახა, ჩნდება ახალი, ალბათ ყველაზე დიდი საფრთხე. და ეს არის მათი მოგზაურობის გარდამტეხი წერტილი. ისინი ხვდებიან ადამიანს, რომელსაც აქვს ძალაუფლება წაართვას მათ ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი, რისთვისაც ამდენი იშრომეს.
მეტყვევე იმ დროისთვის წარმოადგენდა კანონს და ძალაუფლებას. მისი გამოჩენა ბიჯებისთვის, რა თქმა უნდა, უდიდესი საფრთხეა. ამ მომენტში მათ მიერ გაწეული მთელი შრომა და ძალისხმევა შეიძლება წყალში ჩაიყაროს. დაძაბულობა წარმოიდგინეთ პიკს აღწევს. მეტყევის პირველი სიტყვები არის მკაცრი და პირდაპირი. ამ ფრაზაში იგრძნობა ბიჭების შიში. მათ ესმით, რომ შესაძლოა ყველაფერი დაკარგონ. ეს ის კითხვა, რომელზეც მათი ბედია დამოკიდებული. და სწორედ აქ ხდება რაღაც სრულიად მოულოდნელი. მეტყვევე მკაცრი კანონის დამცველის ნაცვლად მზრუნველი უფროსი ადამიანი აღმოჩნდება. მისი სიტყვები არა დასჯა, არამედ გაფრთხილება და მზრუნველობაა. ეს არის უდიდესი შვების და ამავდროულად ადამიანურობის უდიდესი გაკვეთილის მომენტი. ამ წარმოუდგენელი შვების შემდეგ იწყება გზა სახლისკენ. ვნახოთ, როგორ დაბრუნდნენ და რაც ყველაზე მთავარია, როგორ შეცვალა ამ მძიმე გამოცდილებამ მათი მსოფლმხედველობა. ხო და აი აქ მივდივართ მთავარ სათქმელთან. იცით რა აღმოჩნდა ყველაზე ღირებული, რაც მათ იმ ტყიდან წამოიღეს? შეშა, არა. ნამდვილად არა, ეს იყო გაკვეთილები, ემოციები, სულ ახალი ხედვა. მათ მიიღეს სიკეთის მაგალითი, მათი ძმური კავშირი კიდევ უფრო გამყარდა და რაც მთავარია, ისწავლეს იმის დაფასება, რაც აქამდე თითქოს ჩვეულებრივი ეგონათ. სახლში, სუფრასთან, ისინი საუბრობენ არა იმდენად დაღლაზე, რამდენადაც სიყვარულზე. მათ უყვართ დედა, მეტყევე, თავიანთი სახედარი ერთმანეთი და რაც ყველაზე საინტერესოა, უყვართ თავად ის წყე და გზა, რომელმაც ცოტა ხნის წინ ცრემლები მოგვარათ. სირთულემ მათ ყველაფერი დააფასებინა. ეს ამბავი კი გვიტოვებს კითხვას, რომელზეც ფიქრობ ღირს დაფიქრება. როდის ყოფილა თქვენს ცხოვრებაში, რომ ძალიან მძიმე მოგზაურობის შემდეგ უბრალოდ სახლში დაბრუნება ყველაზე დიდ ჯილდოდ გიგრძნოთ? ხანდახან როგორც ჩანს, სწორედ სირთულეები გვახსენებს თუ რა არის ნამდვილი ბედნიერება.